შენ რა ის ტონს უწევ, ბიჭო? რატო უწევ ტონს და თო მე ძმაო, მე შენას პატივს ვცემ და რატომ ელაპარაკები მას? რა მასე გელაპარაკები? დამიჯექი ერთი ეგ შენ. რა გითხარი ზედმეტი? გითხარი ჩემი ზე. დაჯექი ერთ რო გეუბნები. რა გინდა ძმაო, რამე დამიშავებია შენს რა. შენ ვინ ახარ კაცო? რა სერთობი ერთი მითხრა ლაპარაკში? რამის გამოხატვა გინდა? რამე გაიგონე შენ? რამე გაიგონე შენ ისე და შენ რო ჩაერთო? აბა შენ რას მერთობი ლაპარაკში? რა უფლება გაქვს რო ჩაერთო ლაპარაკში? აუ მორის დათო მაგარ პატივს ვცემ გამოსოვიყო ძმაო. დაუსწრებლადაც და ისედაც და რა გინდა ძმაო. შენ მომისმინე რატო უნდა მომართლო კი არა? რატო უნდა მომართლო კი არა? მომისმინე მაგ შეკითხვის გამო ეხლა შენ რო არ იყო მიშიკოსიძე და გივა, აი მაგის გამო ამოგაძრობდი ენას. რატო უნდა მოგმართო სიტყვად, აი მაგ სიტყვას რო ხმარობ. არ მოგმართავ ასე მომართავ და დედის შენ და სულ ყველას ვის მაგას რატო შენ რატო რას ქვია ბიჭო მომმართავ ბიჭო ან რატო მომმართავ მაგას როგორ იცავ აი შენ ჩემი დედა რა თავს დამაჩეხიებ ბიჭო შენ ბიჭო არა გეუბნები ერთ რაღაცას სიტყვას რეაქცია ყურადღება თორე შენ ისეთ რაღაცას მიიღებ ეხლა ამით გაიგე რომ აი საშვილიჩოდ ვერ ამოხვალ მაქიდან კაი კაროჩი მომისმინე შენ ხო ბიჭო პატარა რა პოსტებს გამოდიხარ შენ ბიჭო გაიგე ისეთ რაღაცას გაიჩარიჩებ ამ სიტყვებით რომ ვერც მოლაპარაკე ექნებ და ვერც მოსიარული ჩემთვის სიტყვა არის ყველაფერი. მე შევა სიტყვის გამო მაგის 20 წლიანზე წავიდი. და შენ ამის მნიშვნელობა არ იცი. და ამას თუ არ მიაქცევ ყურადღებას, ამოგაზრობ იმენას და გადაგახევ თავზე. მოიცი ზამი აღეში მესავი. შენ ქუთაისელი კაცი რო ხარ. აზ არის ჩემი მეგობარი კაცი, რო ისოდე შენ. და ბევრია ეგ ჩემები. და როცა ჩაერთვები დიალოგში, თვითონ საფიჭღეზე ხარ გაზრდილი კაცი. მაგხელა პრაქტიკა არ უნდა გიჭირდეს, გაიგე შენ, რა ფორმით და როგორ. ბიჭო, ამ ბიჭი, ჩემი ტელის და თქვენი ერთი იმსახური, ჩემ დედა ამ დროს ხარს თუ არ ჩრიდებ რატ და იმიტომ ვითვალისწინებ ახლა მან ამდენი არ იცის. უხეშად გამიგოს შეიძლება, მაგრამ მაგი ესე მკიდია ხეიბარია, გაიგე? ამან ბიჭო, იმდენი მითხრა, იგი ჩემი ხელიდან გასალაკი არა მოსაკალავია, გაიგე? ჯერ ბიჭო ტელეფონს ხელს კიდებ, კაი ბიჭა თავრეკაო, არც საქმის ყურში მეყენებ არაფერში, საწერია. ვით არ ჩააგებ ეგ არც საქმის ყურში. ამასთან ერთად დაგაყენო ხელები და გაწყვეტიო. გინდა იგი გაგიხარდება. აღუჩაიას როცესხლი 1 და 2 კაი ბიჭ და მას დედას თქვა და თუ არ მივიღო მე პირადად დედას უნდა მივიღო კი და არა გეტყვი მას მომგას ვერ ვარია ტყიბას აი ბიჭო მე გავუსვამ მაგას პასუხს ბაზარი რა მოხარ წებათო მე როგორც ასე და ეგ შემომნებურად შემოვნად გავცემ პასუხს და არ გინდა არ გაცემ ყუტიაო პასუხიო ეს ვარა მე გავცემ პასუხს მოუწრიადა მე შუაში დანში მომიხდა ციხეზე რაღაცეები, რაღაც ხო. ხო და. ეს არ მოყოლია რა. ხო. იქ. ხო და აქ შედგა მერე ლაპარაკი რა. ხო. აქიდან რა ქვია, რო შედგა ლაპარაკი, კაროჩე ის რა ვინც იყო ოსა მისო რა ქვია, ანუ იმ მოდარასთან დარეკონო რა, ვინც გიცნობენ ისინი, გამიგე? მე რა მაგინდა შენ მითხარი რა უთხრა მე რომ დამახასიათო. ხო რა ვიცნობ ჩვენ და ანუ დახასიათდა უნდა მეტი არაფერი და დაშე აი იმათ კი არ უნდა რამე აქეთ ამას უნდა იქით და ამან ვისაც შეეხო რა. მერვე მეშლება ხე ხო პიტო. მაგი არის მაე იკუნიეს თავების მაგას გავამსწრე. ჯეიგე დამთავრდა ბაზარი მე ვეთქვი მაგას მე მაგას დღეს მაგას გამევებია მაგას გამსდელი. ვისაც საჭინელოს არ დუურებიან არ დარეკავ და მაგუდი ასანალიგება ვისაც იქნება ჩვენში დაურებდა ასვაზე მაგრამ აი სტუდიები.